მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt. სანამ ვიდეოს დაიწყებთ, მინდა პატარა შეცავალი გავაკეთო. Ну, როგორც ისეთ ვიყავი თბილისში და ვერ ვახერხებდი ვიდეოების გადაღებას, ახლა კი შემოგიერთით და ისე დავიწყებ ვიდეოების გადაღებას, მართალია ცოტა იშვიათად, მაგრამ გადავიღებ აუცილებლად და ასევე მინდა გთხოვთ, რომ ეს ვიდეო ავიყოთ 500 ლაიქს და მეცეც და ასევე დააკლიკოთ რეკლამებს, აბა თქვენც და დაიწყოთ ვიდეო. Ну, ახლა კიდე დავიწყოთ, მოდით მეგობრებო, თამაში. დღეს ასევე გასახსნელი გვაქვს ქლან ჩესთი და ველოდებით ლეჯენდარს და ასევე მეორე შეტევის მერე წესი დარიგით უნდა მოგიგდოს მაჯიქალ ჩესთი. მოდით გავხსნათ ეს ქლან ჩესთი 1620 გოლდი, ძალიან კარგი. ჰოგრაიდერი 1, ჩვენიერია ეროუსი 35. და ვნახოთ იმედი ამოა ლეჯენდარი, ბარბარიანი, აის გოლემი. Healthpeli 13 ძალიან კარგი 13 healthpeli და არ ამოგივიდა კლონი ამოგივიდა 2 შენიერი ჩესთი იყო მაინც და როგორც გითხარით მეორე შეტევის მერე უნდა მოგივიდეს მაჯიქალ ჩესთი. Ну ეს დეკი მაქვს მე, გამოიყენეთ მეგობრებო, გამოიყენეთ ნამდვილად. არინანებთ, იმიტომ რომ საკმაოდ კაი დეკია, ბევრი მეკითხება დეკებს და რა ვიცი, იხმარეთ ეს დეკი. ძალიან კარგი დეკია, იმიტომ რომ როგორც ხედავთ 200 სული თითქმის 4000-ზე, ასე რომ მოდით დავიწყოთ შეტევა, ვოლკირიე დავსვათ და ბანდიტიც მივადევნოთ. ბანდიტი არის ძალიან მაგარი კარდი მეგობრებო, მაგარია ძალიან, მაგრამ დამევასა და რავი გამოიყენეთ თუ ყავთ ნამდვილად 3 ელექსირი ღირს, ძალიან ბევრი ცარ არის და ასევე საკმაოდ კარგი გამოსაყენებელია აქ ზაპია საჭირო. ხო, თბილისში ვიყავი, გითხრათ ეგეც, ვიღაცები ვიშოპინგი აქ ეთიქით, რაღაცა აქ რეინჯი დავაგდოთ და ანუ ვერ ვახერხებდი იქ ვიდეოების გადაღებას, ასევე შევხვდი ალბათ გაინტერესებს არხი, რომელიც არის, გადადით და გამოიწერეთ მისი არხით. აიღებს საინტერესო ვიდეოებს, ნუ რაღაც პატარა ვლოგიც გადავიღეთ და რა ვიცი, კარგი იყო, მშვენიერი იყო და ასევე მინდა გითხრათ, რომ 19-ში მაქვს, ალბათ ბევრმა იცით უკვე, 19-ში მაქვს ბოლოზარი და როგორც იცით, შედარებით ცოტა ვიდეოებს დავდებ, მაგრამ ვეცდები მაინც დავდო და სულისე არ იყოს. ვეცდები დავდო ვიდეოები და არ მოგაწყინოთ ამით მე. აქ დავსვათ ელექტროვიზარდი. ხო, და ანუ არ გეწყინოთ, რომ ანუ ასე ისე ხშირად ვეღარ დავდებ, როგორც ადრევდებდი, მაგრამ უკვე ზაფხულის მერე დავიწყებ აქტიურ მუშაობას არხზე, იმიტომ რომ ვარ უკვე საკმაოდ ბევრი. არ არის 3500 გამომწერი ნამდვილად ცოტა საქართველოში, როგორც იცით, საკმაოდ ძნელი ახვიდა 3500 გამომწერზე, თუნდაც 1000-ზე საქართველოში ეს არის ძალიან ძნელი და მადლობელი ვარ ყველასი, იმიტომ რომ ავი ნამდვილად არ მოველოდი თუ ამ ხელას ავკაჩავდი, თან მით უმეტეს ბოლო სადღაც 10 დღეში, 15 დღეში ავიკაჩე ეს, რაც ავიკაჩე და 1000-ზე მეტი subscribe-ი მომემატა. მადლობა თქვენ, რა თქმა უნდა, თქვენი დამსახურებაა ეს ყველაფერი. დიდი მადლობა თქვენ, რომ გვერდში მიდგახართ. მეხმარებით ალაიქებთ ვიდეოებს. აქ საკმაოდ კაი შეტევა გამოგივიდა და როგორც ხედავთ, დაგვნებდა. ხო, ალაიქებთ ვიდეოებს, ბოლო ვიდეო თითქმის 1000 ლაიქზე აღარაფერი აღარ უკლია და თითქმის 10000 ნახვაზე ავამალე. ეს პირველი შეტევა საკმაოდ კარგად მოვიგეთ, ძალიან კარგი, მშვენიერია. Ну, მეორე შეტევაც გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, პატარა ვიდეოც რომ არ გამოვიდეს და კი, რაღაც გამახსენდა, ხო, წინა ვიდეოს დამიკომენტარესო, თქვენ დებილებო, თქვენც მოგაყენეს შეურაცხყოფა, რა თქმა უნდა, ამას ვერ ავიტანდი, რომ ანუ ამოვჭარი ვიდეო პატარა მონაკვეთის რაღაც 1 წამი ამოვჭარი. ხო, editing-ი იმისთვის არსებობს YouTube-ში და იმისთვის ვაედიტებ ვიდეოებს, რომ ამოვჭრა, დავადო ხმა, რაღაც აქეთ იქით, დავადო ეფექტები და ასე შემდეგ და ამოჭრაც არის ჩაოლებრივი, ბუნებრივი, დამერწმუნეთ მეგობრებო. ყველა თითოეული წესიერი YouTuber-ი, რომელსაც აქვს კაი ვიდეოები, ჭრის ვიდეოებს, დამერწმუნეს და მეუბნევა ბავშვი, არ ვიცი ვინ იყო, რომ შენაო მარტო მოგების ვიდეოებს ვაო. ჯერ მარტო მოგების ვიდეო რო იყოს, თქვათ შეუტიე 1 მოვიგე, ხო? და თქვათ მაგის შემდეგი უნდა წავაგე და ამოვჭარი. თუ ამოვჭარი, 1000 უნდა იყოს დაკლებული შესაბამისად, ხო? 1000 უნდა იყოს დაკლებული. და შემდეგი შეტევა როცა გავაკეთე, 1000 იყო იგივე. შესაბამისად არ მომიჭრია მეგობარო და დაუკვირდი რაღაცას, რომ ამბობ არგუმენტირებულად მითხარი და დასაბუთებულად მითხარი. ასე რომ ასეთი კრიტიკა არ არის საჭირო მეგობრებო, ყველანი ვართ ადამიანები და YouTuber-ს არ უნდა უთხრა, რომ ეს რატო ამოჭარი და ხალხს რატო ადებილებო, ეს არის ძალიან დიდი რაღაც სასაცილო რაღაცა, რატო ამოჭარიო და ასე შემდეგ.
ნუ გავაგრძელო ჩეტევა, წესი თამ შეტევის მერე უნდა ამოგიგდოს მაჯიქალ ჩესთი და შემდეგ კიდე უკვე შევაგროვებ ჩესთებსაც და შემოგთავაზებთ ოპენინგ ჩესთებისას. ნუ აქ საკმაოდ კარგად ვიმოქმედეთ, 564-ზე გვაქვს დატოვებული დატოვილი მისი მოწინააღმდეგ ეს თოვერი და ჩვენ თითმის ძალიან ცუდა გვაქვს დაკლებული, ასე რომ ჯერჯერობით კარგად მივდივართ. თან არის მე-11 ლეველიანი და საკმაოდ ძნელი უნდა ყოფილიყო წესით მისი აღება. Ну, ვაგრძელებთ აქ შეტევას. ელექტრო ვიზარდი არის ჩვენი საყვარელი კარდი, როგორც იცით და ხო, კარდი, კარცუძახი და კარტა, რატო კარდი? უბრალოდ კარდი მინდა დაუძახო. და კარტა დაუძახიო კიდე. Ну, მეგობრებო, მე ასე უძახი, ასე მინდა და გთხოვთ, ну, წამოასაყვედურები თქვენგან. Ну, გავაგრძელოთ აქ შეტევა, ელიტ ბარბარიანებია საჭირო აქ რეინჯი და წეცით უნდა ავიღოთ, ხო? Ара, големи дагусо ак, საკმაოდ კარგად მოიქცა და აქ მოდით ფაიერბოლი წესროლოთ და იმედია მოხდება აქ ბანდიტსაც. ასეც არის მშვენიერია. Ну აქ ბანდიტიც მოკლა ელიტმა და წესით აქ გვიჟდება ტელეფონი, არ წამოვიდეს ამაზე კომენტარები. და აქ ელექტრო ვიზარდი და აქ მოდით აბა ბანდიტი დავსვათ და თუ გადაახტება აქ წყალს. ნახეთ. გადაახტა, დინარის გადაახტა შუაში რომელიც არის ბანდიტი. არ მეგონა ესეც თუ შეეძლო, როგორც ხედავთ არის უძლიერესი. არ მეგონა. გადაახტა უბრალოდ, რა ვიცი, ძალიან მაგარია, რაღაც სასწაულ ტრიუკეს ასურვებს ეს ბანდიტი. გამოიყენეთ თუ გაქვთ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ. 7 წამი და წესით მაჯიქალია. ნახოთ იმედია ამოგიგდეს მაჯიქალს, აქ ბანდიტი დაარტყა. კაია, მაგარი ხარდია და ნახოთ მაჯიქალი თუ ამოვა. 1, 2 და 3. ამოვიდა მაჯიქალ ჩესთი. მშვენიერია დავაგროვებ ჩესთებსაც, ასევე ქლან ჩესთი იქნება მომავალში კიდე და გავაკეთებ ოპენინგსაც. ეს დავსკრინოთ, მოდით ასე აჯობებს, რომ გამოიყენო შემდეგ რაღაც რაღაცებში. ხო, დაალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდით დაალაიქება. გამოიწერეთ არხი თუ არ გქონთ გამოწერილი. და რა ვიცი, ავიყვანოთ 500 ლაიქზე მეტზე. სულ ეს იყო დღეისათვის. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ.